ერთხელ მზიან ბაღში სადაც ძალიან ბევრი ყვავილები იყო, მამა. ცხოვრობდა ფუმფულა კურდღელი, ჭკვიანი ცეკვი და ხმაურიანი იხვი. ისინი საუკეთესო მეგობრები იყვნენ, მამა, ბაღშიც ერთად დადიოდნენ და ერთმანეთი ძალიან უყვარდათ. ერთხელ ერთ დღეს კურდღელი გადმოხტა და ყურებს აპარტყუნებდა. თან უხაროდა, მამა, ძალიან გახარებული იყო. ცეკვმა უთხრა, რა გიხარია კურდღელო? კურდღელმა უთხრა, ნახე რა მაგარი წითელი ბურთი ვიპოვეო, ნახე რა მაგარიაო. ვაუ, დაკმა უთხრა, ძალიან მაგარიაო, ნახეო, მათხოვე ცოტა ხანიო. კურდღელმა ათხოვა მამა ბურთი. მერე ცეკვმა უთხრა, წამოდი სადმე წავიდეთო, დიდ გორაზე ავიდეთო. და იქო იმას ვქნათო, რა ქვია, ვითამაშოთო წითელი ბურთითო. ხო და როცა ამას ლაპარაკობდნენ, მამა, უცებ მოვიდა ლურჯი მანქანა, მამა, დიდი ლამაზი ლურჯი მანქანა. კატა იჯდა მამაში, კატა მოვიდა. კატა ატარებდა მანქანას. და კატამ უთხრა, წამოდი მე წაგიყვანთო, არ გინდათო, ჩაჯიგითო. გაუხარდა მამა ცეკვს. კურდღელს და დაკს ძალიან და ეს წითელი ბურთი დაამაგრეს თავზე, მანქანის თავზე. და წავიდნენ მამა ზემოთ, მთას გაუყვნენ, მიდიოდნენ და უცებ ქარმა დაუბერა მამა და წართვა ეს ბურთი, გაფრინდა ეს წითელი ბურთი. და ნო, კურდღელს ძალიან ეწყინა მამა. და უცებ გაეკიდა ამ ბურთს. ციყვიც მისდევდა და დაკი გაფრინდა მამა. უცებ დაკს ხო ფრთები აქვს. გაფრინდა მამა და დაიჭირა ეს წითელი ბურთი ჰაერში. და ჩამოიტანა ქვემოთ მამა, ძალიან გაუხარდა და დაუბრუნეს ისევ დაკს. ამჯერად უფრო მაგრა დაამაგრეს მამა ამ მანქანაზე. და გააგზავნეს გზა და მივიდნენ ტბასთან მამა. ხო და ტბასთან რომ მივიდნენ, ისევ დაუბერა მამა ქარმა. ძალიან ძლიერი ქარი იყო და გახეთქა ეს ბურთი მამა. ჩაეფუშა ბურთი. ხო და ნო, კურდღელმა დაიწყო ტირილი მამა. ცეკვი და დაკი ევნებოდნენ, არა ნერვიულაო, ახალს ვიყიდითო მაღაზიაციო. ამან კატამ ნუგეშინიაო, მეო ნასოსი მაქვს მანქანაშიო. და გადმოიღეს მამა ნასოსი და დაბერეს მამა წითელი ბურთი. და ძალიან გაუხარდა კურდღელს თავისი წითელი ბურთი მამა და ეხლა უკვე შიგნით შეიტანა მანქანაში, აღარ დაამაგრა გარეთ რომ არ გაფრინდეს კიდევ. და წავიდნენ მამა, მერე დაბრუნდნენ სახლში ისევ და გააგრძელეს ერთად ცხოვრება.